ამესალმე ბაბოსკაზე ხარ Simon Gaming-ზე და ეს და აი ძალიან აი არ თუ ვიცოდი რა ეს ვიდეო აი ამ ვიდეოსაც ჩავიწერდი ესა ჩემი my new setup ა აი მეგობრებო ესა ჩემი ახალი კომპიუტერი როგორ ხედავ კარგი არის ამიტომ მეგობრებო აი ეს ხავი გეთქვი მონაცემებს ეხა იგი ჩემი ძმა ფილიპე და შუბეთს მოწევს პეორიში პროცესორი აქვს AMD ან დედა პლატა როგორც ხედავთ შიგნით არის მაგრამ როგორც ხედავთ ესა კარგი ბექგრაუნდი როგორც ხედავთ AMD აქვს 8 გიგაბაიტი RAM-ი ხო 8 გიგაბაიტი და რამდენია და GTX 1050 ტიტანი მე ახსენაში ნახავთ ესაა ჩემი კლავიატურა, როგორც ხედავთ, კიბორდი და ესეთი კარგი gaming mouse-ი, როგორც ხედავთ, ანათებს, აი ფერები შეცვლება. თამაში როი თამაში, თქვა CS:GO, Fortnite ეგეთები, ჩქარი იქნება ანუ mouse-ის ისა და არის ჩქარი მომენტი, თამაში ბაგარს ჩაჩავს, მე მოგდებო. Ну, а როგორც იქნა. გვეშველა. А, როგორც ხედავთ, ესაა ჩვენი მონიტორი Asus-ის Ultra იმენაი ხარისხა кай გადასარევი იდე მაი მეგობრებო კარგია რა მეგობრებო ძალიან кайია კლავიატურას ძალიან кайია თამაშებისთვის და ესაა ჩემი დინამიკები რა ვთქვათ რა кай ხმაკ იმენა წვირის და ესაა ჩემი headphones და ახლა ნახოთ გვერდიდან ანუ ესე ჩანს რა, კარგად არ გამოჩნდება. კარგია მეგობრებო. კარგი. gaming-ი მენა кейსია. და რა მეგობრებო. აა მეგობრებო, შიგნით ესა. კულერი და უკან შეერთებული. ყურადღებით. ესაა ჩემი ძმის PC. ნუ აქ უკვე ძალიან ბევრი ლეპტოპები გვაქვს. 1 ორი, სამი და ოთხი იმენა კომპიუტერების ისა რა ოთახი. და რა მეგობრებო, როგორც ხედავთ, ხო გითხარით, ზაფხულში მექნება кай კომპიუტერი რა. და აჰა, ინებეთ. მიწერია ჯერჯერობით CS:GO, Fortnite. მეტი არაფერი. და ჩავიძებ ახალ თამაშებს მალე. და ნუ სტრიმები ну тести гаუთი და რავი არ ჭედავს ჩვენი რაც სტრიმავს როგორც ხედავთ და გადასარევი აი მაუსი მივასება მაგრამ პრაქტებს და მეგობრებო лайк და აი მეგობრებო სუეს იყო ჩვენ გვაქვს როგორც იქნა ჩვენი ახალი კომპიუტერი და რავი შემოგდავთ ეს მაგარ თამაშებს აი ხო მეგობრებო სუეს იყო გამოიწერეთ არქი და ლაიკეთ ვიდეო თუ არც ჩვენ რამდენი მოგ ჩვენი გამომწერი შევარდ 1800-ნი შევარდ 1800-ნი მალია ვართ 2K subscriber-ზე და სულ სიყო მეგობრებო შემოგთავაზოთ წავუსებოთ Fortnite-ს PUBG არ ამგონია ძვირი ღირს გადავიხდი შეიძლება არ ვიცი ნახოთ და სულ სიყო მეგობრებო არიოს